როჭით მამალი საზღვარზე რამ გადმოგატანინა ბიჭო? ეგ დედამოტყნული მამალი გაგვექცა და მთელს ჰოგვარტსის უნივერსიტეტში ძღნერის სუნი დგას. თან ეგეც ვერ გაგვირკვევია, მაგ მამლის ბრალია თუ ამ ყლორტის კურიერების აქ რომ მოდიან შაურმაზე. ყიყნიყო მომენატრა შენ დედამოტყნულო ბებერო შენა, ტრაქში გაიკეთე შენი სუნიანი შაურმა. ვოლდემორტს დიდი ყლი აბია, მაგრამ ნუ გეშინია, მე დაგიცავ. დიდი ყლის არ მეშინია კაცო, ცხვირი ვაფშე არა აქვს. ყველა მეუბნება ქართველი ხარ და ზანგს ნუ აძლეო. მე კიდე იცი რას გეტყვი? დიდი ყლი აქვს მაგ დედამოტყნულს და აბა რა ვქნა? მე დავიმალები, შენ კიდე მიდი ვოლდემორტთან და ჯადოსნური მინეტი გაუკეთე. სულ მე რატო უნდა გავუკეთო კაცო? მოგიტყენთ თქვენ დედამოტყნული ჰარი პოტერი, მოგიტყენთ ჰერმიონა გრეინჯერი და მოგიტყენთ დამბლდორი, გააჯვით აქედან! ორი კვირაა ვერ მომიჯვია შიშით. იმხელა ბუასილი მაქვს, თქვი ახოვრებო თქვენა. კიდე მაგ ყლისთავ ჰარი პოტერზე ვიფიქრო? დავით აღმაშენებელმა მტერს რაც უქნე ზუსტად იგივე შეგიძლია უქნეთ ამ საღამოს ჩემ ფუჭუს. გამთანგეთ. მოგიტყენთ ზდაროვა, სლეი ქვინები და პრეზენტ კონტინიუსები. ქართულად ილაპარაკეთ, თქვი ახოვრებო თქვენა.